რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს, გარემოდან გამომდინარე შეიძლება ვერ მიხვდეთ, მაგრამ იმყოფებით სოფელ ფხელშეში, სასტუმრო შალე ყაზბეგში, ძალიან მაგარ ადგილას და მინდა რომ ორი სიტყვით აგვიხსნათ რა ხდება, რაღაცა მომზადება ხო არა გაქვთ საახალწლო. მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის. საახალწლო მზადება ნამდვილად გვაქვს. სასტუმრო შალე ყაზბეგი მდებარეობს სწორედ სოფელ ფხელშეში, ყაზბეგში. 1900 მეტრზე ზღვის დონიდან და ეს სასტუმრო არის ძალიან პასტორალურ გარემოში. აქ დამსვენებელი ნახავს სოფლის გარემოს. სასტუმროს აივნიდან ნახავს სოფლის ფუსფუს, სოფლის ცხოვრებას. არის ძალიან მშვიდი, მყუდრო გარემო, სუფთა ჰაერი, ნატურალური პროდუქტი. და სწორედ მდებარეობა აქ ისეთი სასტუმრო შალე ყაზბეგს, რომ ბავშვებით ოჯახური დასვენებისთვის არის განკუთვნილი. დეტყვით სიახლეს, რომ შალე ყაზბეგი სულ მალე გახსნის უფრო დიდი სასტუმრო გაიხსნება დაბა სტეფანწმინდაში, უფრო მეტ დამსვენებელს მივიღებთ და უფრო მაღალი, ასე ვთქვათ, კლასის სასტუმრო იქნება იქ, რაოდენობაზე გათვლილი, იქნება რესტორანი აუცილებლად ქართული კერძებით, ტრადიციული მოხეური კერძებით. და გეპატიჟებით სულ ყველას მობრძანდით, დაისვენეთ, მიიღეთ ასე ვთქვათ, მთებისგან და პანორამებისგან და ულამაზესი ხედებისგან სიამოვნება და გაატარეთ ახალი წელი ჩვენთან. სანამ ის დასრულდება, მანამდე აგერ გელოდება არაჩვეულებრივი ადგილი.